Goris Georgi Eristavis სახელობის თეატრში ლიტერატორთა და მწერალთა კავშირის 5 წლის იუბილისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. Საღამოზე ადგილობრივი მწერლები მაყურებლის წინაშე საკუთარი შემოქმედებით წარსგნენ. Საღამო მუსიკალურად ქორეოგრაფიულმა და ინდივიდუალურმა შემსრულებლებმა გააფორმეს. Მაყურებელთა წინაშე საკუთარი ლექსით გადაცემა ჩვენი დროს წამყვანი ვიკა ქალდანიც წარსდგა. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთი საღამოები, რადგან ხელოვნება არის ის დარგი, რომელიც ადამიანებში აღვივებს ისეთ ცნებებს, როგორიც არის მარადისობასთან შეხება, როგორიც არის ადამიანებთან ურთიერთობა და ჩვენი ქვეყნისადმი სიყვარული. Და ჩვენ გვიხარიათ, რომ არიან ადამიანები ჩვენს ქალაქში, რომლებიც სუსტად ამათემსახურებიან და მუხჩაუხრელად ამსახურებენ მათ კალამს, მათ გონებრივ რესურსს, მათ ფიზიკურ ძალებს ამ შემოქმედებას. ხელოვანთა კავშირმა აღნიშნა თავისი დაარსებიდან 5 წლის იუბილე ქალაქის საზოგადოებასთან ერთად. Ამ ხნის განმავლობაში, რაც გორის ხელოვანთა კავშირი არსებობს, ჩატარდა ასეულობით საღამო, ნახატების გამოფენა, ნაკარგების გამოფენა მოეწყო, მუსიკალური საღამოები ჩატარდა, ანუ ხელოვნების სხვადასხვა დარგები იქნა წარმოჩენილი და მომავალშიც ვფიქრობ, რომ ჩვენი ღვაწლმოსილი ადამიანები წარმოჩენენ იმ ღვაწლის მიხედვით, რასაც ისინი ემსახურებენ, იმ დაფასების მიხედვით, რასაც ისინი ემსახურებენ, დაფასდეს თითოეული მათგანი.